მოკლედ, ძვირფასებო, აქ გაჩვენებდით, რომ ადამ ფაფა მოითხოვა და ფაფას ჭამა დაიწყო, თქო. დღეში სამჯერ ან ოთხჯერ მიირთმევდა ფაფას. ოღონდ ძალიან პატარა კოზს ითხოვდა. თავის მამიკოს ნაქონს. ოი, მოვტიტყდი. მაინც გააგრძელა. ისთებში ბოლომდე მიირთვა. მუხრანი ნუ ამთქნარებ ხამის, ესე იგი ორს უკლია 15 წუთი ეხა ამ ვიდეოს რო ვახმოვანებ. ადას მუსიკები ქონდა ჩართული და მაგიტომ მომიწია რომ ესე გამეკეთებინა. აქ კოტლეტები შევწვი, ცოტა ნამეტანი მომივიდა, მაგრამ ადა მიირთმევდა და სხვათა შორის მან ოთხი ნაჭერი, ოთხი ცალი კოტლეტი შეჭამა. სხვა დღეებშიც მიირთმევს, რამდენჯერაც შევწვავ, სულ მიირთმევენ გოდე და ადა. მუკიტოც, რა თქმა უნდა, გეგა არა. ეს კიდე არის დღევანდელი ვიდეო, ანუ 21 დეკემბრის. მოვიტანე რაღაც ნაყიდობები. მუხაც გავგზავნე ქალაქში. ჩემმა გოგომ რო დამერიცხა ფული. აქ რახან ძვირია მალაკო, მაწონი, მარგარინი, ბრინჯი, წიწიპურა. კიდე რა მოგატანინე? ოხ. კიდე რა მოგატანინე? ხო, მოკლედ, აი ესენი კვერცხი არა. ესენი მოვატანინე. ჯიბედან მაგას ვერ გაჩვენებდით, იმიტომ რომ მაცივარში უკვე ჩალაგებული მქონდა. ისეთ დროს მოვიდა ზუსტად, რომ ცეკვაზე უნდა გავქცეულიყავით და პარკში ვერ ჩავტოვებდი, იმიტომ რომ ადა ყველაფერს გააფუჭებდა. ხო და მოკლედ ეს მერე უკვე ჩავედი ანიკო დეიდასთან და მოვიტანე ეს რაღაცეები. და გაჩვენებთ მაგას. ხო, აქ მუხრანის ვეხვეწებოდი, რომ გაზი მიყიდე თქო, მაგრამ დაიჟინა, რომ არ გიყიდი გაზს და ჯერ შევღებობთ. ძვირი არ ღირსო საღებავიო და შევღებოთო და შევხედოთ თუ არ გამოვა კაი, მერე გიყიდიო. მუხა რა ღირდა მაგ საღებავი? 11 ლარად იყიდა ძვირფასებო საღებავი. და მოკლედ ლაივი მქონდა ჩართული მაგ დროს. აი ეს საღებავი, რომელიც მიმწვარი იყო თუ რაც იყო, ეს გაასუფთავა. ერთ ორ ადგილზე ცოტა რაღაც შემორჩენია, მაგრამ ეგ არაფერი. და მოკლედ ხვალ გაჩვენებთ ამ ვიდეოს დაურთავ, თუ როგორი გახდა ჩემი ნაგავში გადასაგდები გაზი. მოკლედ ნაგავში არ ვისვრიდი, მაინც ვინახავდი, რომ მომდევნო მოსახუფების დროს გავომეყენებინა, იმიტომ რომ წინანდელ გაზსაც იგივე დაემართა თქო მოგიყევით. აქ ქალბატონს ძალიან ქონდა აპუწულ-დაპუწული თმები და თან არ ქონდა დილით დავარცხნილი და უბრალოდ შევუკარი. ყოველთვის პარკს დაინახავს თუ არა, ეგ მიძვრება. ადა. მოკლედ, ეს არის ღერღილი, ღერღილი მოვიტანე ისეთი, რომელიც არ არის გასარეცხი. ბანანი მოვიტანე. ანანასსაც ხედავთ, მოვიტანე ტორტისთვის. ეს ფქვილია და გეუბნებით, რომ ნახეთ როგორი შავები აქვს. არ მომეწონა საერთოდ და ეს. რა ვიცი, ვიფიქრე, რომ ამას არ გამოვიყენებდი. ბანანი მოვიტანე, არც ისეთი კარგი იყო. ეს ანანასი იმისთვის მოვიტანე, რომ ეხლა გოგოები პარასკევს 27-ში ვიკრიბებით რესტორანში და შეპირებული ვარ, რომ ტორტს გამოგიცხობთ და გაჭმევთ თქო, ვინც წამოვა თქო, აი იმას შეხვდება თქო, რა თქმა უნდა. ბევრნი, ანუ ყველანი არ მოდიან, მაგრამ მეტჯერ ტორტს ვერ გამოვაცხობ, იმიტომ რომ საახალწლოდ მეც მჭირდება ტორტი. მუხრანის მეუბნები, საქვეყნოდ გეჩხუბები, იცოდე მომიტანე გაზი თქო და კიდევ კაი რომ არ ეყიდა ხალხნო ამ შემთხვევაში, მართალია აღმოჩნდა მოკიდო. ადასი არ გაგიკვირდეთ, სულ ესე შვრება, თეფში უნდა, ჭიქა უნდა მაინც და მაინც იქიდან უნდა გადმოიტანოს. და სხვათა შორის ზემოთ ნახავდით და დიდი ხანია უკვე მანდ ჯდება ხოლმე, ვერ გადავაფიქრებინეთ, რომ არ არის მანდ დაჯდომა საჭირო, მაგრამ მაინც. მოკლედ არ ესმის, ადა არის ყველაზე მეამბოხე ადამიანი. ნაჭამი არ ვიყავი მთელი დღის განმავლობაში, ეს იყო ჩემი პირველი და სადღაც ეს იყო 3 საათის შემდეგ. მანდარინი მივირთვი პირველი, მერე ბანანიც მივაყოლე, თუმცა აქ არა, ვიდეოში. რა ცუდია, რომ დროის ჩვენება არ შემილია, რომ ეხა უკვე 2-ს უკლია 10 წუთი. აი. ეს მანდარინი იმიტომ მომაქვს, რომ ცოტა შიმშილის გრძნობა გამიქროს. არა, იქ არ დევს? იმ უჯრაში. მოკლედ ძვირფასებო, ეს მინდოდა ეხა მეჩვენებინა, აი არც დამივარსკვლია, თქვენც ხედავთ, აი აგერ. თან ჩაის ვაკეთებდი და ეს გამახსენდა. აი. რატო გამორთი მამა? ჰა. აი ესე გამოიყურება ჩემი შეჭრილი თმა, ძვირფასებო. მე არ მიყვარს, იცით, დიდად, რა ქვია მაგი, გაშლილი თმა და მაგიტომაც არ ვიშლი, თორე აი ესე გამოიყურება. აი დავანაწევე გრძელი თმა, აი ეს შემრჩა უკან, არ მაქვს, აი სულ ცოტა რაღაცა. ნაი. თუ მოგეწონებათ, აბა დაწერეთ. რავი. თითქოს არ აუშავს, მაგრამ არა ხალხო. მე მიხდება მაინც ესე. ომაი ჯადუნიები. წაწეული. ლაივი ჩართო? არა, ლაივი არა, ლაივი გვიან ჩავთოთ. შენ რომ მორჩები შენ საქმეს. არა, ეს თმა ვაჩვენე, ნახე? ჩემი თმა. რა სჭირს თმას? რავი ხალხო, ზოგჯერ მომწონს, ზოგჯერ არა. ეხა გავიკეთებ მე ჩემ კოქტეილს, თორე ცუდად ვარო. ხო და. მაინც ორი კოვზი მესურება. მერე ამოვრეცხავ, მართლა მშია ხალხო გეფიცებით. საშინლად. 4-ს უკლია 15 წუთი. არა. კი, რატომაც არა. ადა რას მიკეთებს ხო ვერ წარმოიდგენთ, ესე იგი ეხა რომ მოვედი ლოგინები ისევ დავალაგე, ისე, იმიტომ რომ გოდეს ლოგინშიც იყო ჩამძვრალი და ჩვენს ლოგინშიც. თან იხდის ხალხო. ისე არასოდეს არ აკეთებს, რომ აი მაგალითად ჯანდაბას. არ გაიხადოს და მაგალითად ქვემოთ იხდის, ზემოთ ჯემპრი ჩვეულებრივად აცვია, ქვემოთ გაიხდის და გახდილი წვება. რასაც იხდის, რა თქმა უნდა, იატაკზე ყრის ყველაფერს. ხო და არსად შეხედვა არ მინდა, მე თუ მკითხავთ. მერე უკვე. ეხა ჩემი მანქანაც თუ მორჩებოდა რეცხვას მერე ამ თეთრეულებს ერთბაშად გავფენ. თან ნახეთ, თითქოს და წვიმას აპირებსო ეგრე ამ ეგ ქალაქში რო წავედი, ქორდა მიმქონდა. მუხანის ფულიც უნდა გავატანო, რომ ადასთვის და გეგასთვის კიდე ერთი სიროფი დავიმატო. და მავიწყდა აგერ დღეს ეხა გამახსენდა, არ დამილევინებია. დავალევინებ ეხა. ვისაც აქვს ნების ყოფა მართლა კარგია, მაგრამ თან იცით რა არის? ცოტა ძნელიც არის. და ის რომ ამის დროს ჯანსაღს რამესაც რო ვერ გაურევ, ეგეც ძალიან ცუდია, უბრალოდ მხოლოდ ამაზე უნდა იყო, გეუბნებიან. თუ რაღაცა მხოლოდ ამაზე უნდა იყო და რამე იმის ჯანსაღის ის რო შეიძლებოდეს, კარგი იქნებოდა. მე ვერ ვჭამ იმ ოჯახში გაკეთებულებს, საერთოდ გინდა ჩემს სახლში იყოს. ძალიან ამას არა აქვს დიდად, როგორ გითხრათ, ძალიან მაწვნის გემო ის რო ვიყიდე სახლის. რომ მოვიტანე მაღაზიიდან ხო გაჩვენეთ, მაშინ სადღაც ერთი კვირის წინ. მაგას ძალიან აი გემო არ მომეწონა და რა ვქნა. არ დავსვარე ეხა ორი, ერთი დავსვარე. ხალიჩებიც მაქვს გასარეცხი. მინდოდა ქვემოთ გამერეცხა, პატარა ხალიჩები როა, ფეხისები. გარეთ აივანზე რომ აქ მაქვს, იქაც მქონდა, გარეთაც ყველა უნდა ავიღო და გავრეცხო. ზოგი თურმე აბლენდერებს ამას და ძალიან კარგია, იმედია ჩემი გაზი მოგეწონათ, ახალი ვითაა მართლა. ხო, ნონა მომწერა პოლკაზე, კი მივწერე, მაგრამ არ ვიცი ეხა მოვიდა თუ არა SMS, იმიტომ რომ ის ჩავთვე ვიდეო. ფოლგა გადააკარიო და მაგრამ ეგ არ ვიცი ეხა ეს ყოველ გამოყენებაზე უნდა აიღო ფოლგა თუ ის ფოლგა უნდა გაწმინდო. იმიტომ რომ ბოდეც უნდა წავიყვანო თმის შესაჭრელად, 4 საათია, 6-ზე იქ უნდა ვიყო, თუ 6-ის მერეო, 6-ზე უნდა გავიდე აქედან. 6 რო დააკლდება, 5 წუთი ისე გავალთ და მივუსწრებთ მარშრუტკას. მარშრუტკით და მამიკო მანქეთ მე მოგიყვანთო, იმიტომ რომ მერე არ მოდის აქეთ არაფერი. წაიკითხე, ხო, დედიკო, ისედაც ცუდად ვარ. რა არის, რა გჭირს? არ შეგრცხვება ეხა სკოლაში რომ მიხვალ და ყველამ რაღაც იცის, შენ არ გეცოდინება. მიდი. კი კითხულობ კარგად, მაგრამ ცოტა უფრო კარგად, უფრო ჩქარა. ხო, დედი. გავქაჩავ დღეს. დღეს გავქაჩავ ხალხო როგორმე და მერე ხვალ ისევ წიწიპურას მოვიხარშავ, ან ბრინჯის მოვიხარშავ. თუმცა თურმე ხალხნო, მე რომ მიყვარს ეგ წიწიბურა და ბრინჯი, მართლა მიყვარს, აი მთელი დღე შემიძლია რომ ეს მოხარშული ვჭამო. და თურმე ეგეც არ შეიძლება ბევრი. იმიტომ რომ პირიქით თუ ბევრი გაქვს ბრინჯი ან წიწიბურა, პირიქით უფრო გაგასუქებს, ანუ უფრო მეტი სხვა ისინი მაგალითად ხორცი მოხარშული ან რა ვიცი შემწვარი, არ ვიცი, მოკლედ ესენი მიაშველეო. აუ, კატლეტი გამოეტანა ამ კაცს დე, დღეს შეგიწვავდი მერე. უი, ეს როდის გავყვება? არა, არ შეიძლება. იმიტომ. წყალი რო შევიდეს იქ. კაი. დავიწყებ ეხა მე რეცხვას. ეს მშრალია. ნახეთ რა დამემართა. მგონი მე დამემართა, არ მახსოვს რომ მე დამემართა, მაგრამ ვის დავაბრალო, ალბათ მე დამემართა. დედა ამ ბორთულზე როგორ მენანება ხალხნო. უფრო სწორედ ეს ბოთლი როგორ მენანება. ტემუზე ვნახე 35 ლარი იღებს და მე 25-ად ვიყიდე. 25-ად მომცა იმ ქალმა. მშრალია. სითბო როა, მე მგონი მაგიტო გაშრა? გეგამ მომთხოვა ლობიანი, მაგრამ ცომი არ მაქვს. კარგი ცომი არ მაქვს, რძით და იმით რო ვზელდი, ამიტომ მოვზელ ჩვეულებრივად ცომს. მაინც მოვზელ ზეთში, ზეთით. ხო და მაინც არ იქნება ცუდი. ეს მქონდეს კიდე ყავისთვის. ყავა ჯერჯერობით არ დამილევია ბოლომდე, მაგრამ დავლევ. მე არ ვტოვებ ხოლმე ღამეც, თუ მრჩება ღამეც უსვამ. ამიტომ.